Ამნილებსა და პროდუქციის იმპორტში რუსეთი მოწინავე პოზიციებს იკავებს. იანვარ-ივლისში რუსეთის ფედერაციაში 900 მილიონ დოლარამდე ღირებულების პროდუქცია შევისყიდეთ, საიდანაც ყველაზე მეტი 254 მილიონ დოლარზე მეტი ნავთო პროდუქტებზე მოდის. 151%-ით გაიზარდა ფულადი გზავნილებიც რუსეთიდან. ივლისში საქართველოში რუსეთიდან 100 მილიონ დოლარი გადმოირიცხა, რაც მთლიანი გზავნილების 33%-ი, ანუ მესამედი. ეკონომისტების ნაწილი მთავრობას და ბიზნესს კვლავ იმის გააზრებისკენ მოუწოდებს მთავრობას, რომ ჩრდილოელი მეზობელი არასაიმედო პარტნიორია და სამომავლოდ მასზე დამოკიდებულების ზრდა საქართველოს ეკონომიკას შესაძლოა ძვირი დაუჯდეს. გასაანალიზებელია რისკები. გიგა ბენია გვერდება დეტალებით. გიგა, გისმენთ. Ana, mașin როდესაც რუსეთმა უკრაინაში ომი დაიწყო და დასავლეთმა ოკუპანტ ქვეყანა სანქციები დაუწესა, მოლოდინი გაჩნდა, რომ საქართველოს ჩრდილოელ მეზობელთან სავაჭრო ურთიერთობები გაუჭირდებოდა. Როგორც ქვევია, ყველამ კვლავ ბაზრების დივერსიფიკაციაზე დაიწყო საუბარი, თუმცა მოგვიანებით, როდესაც რუსეთიდან პროდუქციის შემოტანა არ შეფერხდა, შეიძლება ითქვას, ბიზნესის ნაწილმაც და მთავრობამაც ბაზრების ჩანაცვლება კვლავ დაივიწყეს. ამასობაში ოკუპანტ მეზობელზე ეკონომიკურად კიდევ უფრო დამოკიდებულები გავხდით. დავიწყოთ საგარეო ვაჭრობი. Თუ გასული წლის იანვარი ივლისში რუსეთიდან 900 მილიონი დოლარის პროდუქცია შემოვიტანეთ, მიმდინარე წლის 7 თვეში აღნიშნული მაჩვენებელი თითქმის გაორმაგდა და 900 მილიონ დოლარს აღწევს. Ჩვენ ახლა გრაფიკაზე ვხედავთ, რომ რუსეთი იმპორტის მხრივ არის მეორე ადგილზე, 12.3% უჭირავს მას მთლიან იმპორტში. Რუსეთს უსწრებს თურქეთი და მას მოსდევს ჩინეთი 8.7%-ით. აქ აღსანიშნავია, რომ ოდნავარი შემცირებული იმპორტი ჩინეთიდან 2021 წლის იანვარ-ივლისში რუსეთის წილი იყო 10.5%, ხოლო მიმდინარე წლის იანვარ-ივლისში 12.3%-ია. რუსეთის ფედერაციიდან იმპორტის ზრდის მთავარ მიზეზად რამდენიმე ფაქტორი სახელდება. ერთი ის, რომ შემოსატანი პროდუქცია გაძვირებულია და იმპორტიორებს მეტის გადახდა უწევთ. მეორე ფაქტორი კი საწვავია, რომლის იმპორტი საწვავის გაიაფების მიზნით აქტიურად დაიწყო. ჯამში 7 თვეში საქართველომ რუსეთში 262 ტონა ნავთობი და ნავთოპროდუქტები შეიწყიდა. რუსეთში ვყიდულობთ ასევე ფქვილსა და ხორბალს. სპეციალისტების ნაწილი ელის, რომ ოკუპანტ ქვეყანაზე დამოკიდებულება შემდეგ თვეებში სავარაუდოდ შემცირდება, იმ შემთხვევაში თუ დასავლეთის სანქციები რუსეთზე კიდევ უფრო მკაცრად აისახება. ჩვენ უნდა შევხედოთ იმ 900 მილიონს, დაახლოებით 900 მილიონს, რაც საქართველოდან შევიდა რუსეთში ამ წლის იანვარ-ივლისში, ძირითადი სასაქონლო ჯგუფების მიხედვით, და გადავწყვიტოთ, რისი ჩანაცვლება, ეტაპობრივი ჩანაცვლება შეგვიძლია. ძალიან რთული იქნება, მაგალითად, ხორბლის და მარცვლეულის შვავის იმპორტის ჩანაცვლება. უმთავრესი პრობლემა არის ნავთობპროდუქტები და შემდეგ უკვე მეორე რიგით მეორე სიდიდით არის გაზი. საქართველო რუსეთზე ფულადი გზავნილებითაც არის დამოკიდებული. მაგალითად, ავიღოთ ივლისი. ივლისში ფულადი გზავნილების მოცულობამ 306 მილიონი დოლარი შეადგინა, საიდანაც ყველაზე მეტი თანხა 100 მილიონი დოლარი რუსეთის ფედერაციიდან გადმოირიცხა. 151%-იანი ზრდაა შარშანდელთან შედარებით. მას მოსდევს იტალია, აქ ზრდა არის უმნიშვნელო 8%, და შემდეგ მოდის ამერიკის შეერთებული შტატები მესამე ადგილზე, საიდანაც 28 მილიონი დოლარი გადმოირიცხა და ზრდა არის 12%. გასული თვეების მანძილზე რუსეთის ფედერაციიდან ფულადი გზავნილების ზრდის მთავარი მიზეზი საქართველოში საცხოვრებლად გადმოსული რუსეთის მოქალაქეებია, რომლებსაც მათივე ქვეყნიდან უგზავნიან ფულს. ამასთან, მიგრანტების გავლენა იგრძნობა თავად ინფლაციაზეც. მართალია, წლიური ინფლაცია შემცირდა, თუმცა ის მაინც ორნიშნაა. ამასთან, პროდუქციის დიდი ნაწილი არ გაიაფებულა. სპეციალისტების ნაწილი აღნიშნავს, რომ ქვეყანაში ჩამოსული მიგრანტების მხრიდან არსებ ული მოთხოვნა კომპანიებს აძლევს საშუალებას ფასები არ შეამცირონ. მათი თქმით, ტენდენცია შემდეგ თვეებშიც გაგრძელდება, რადგან მიგრანტებს ფული ჯერჯერობით აქვთ და პროდუქციას იმავე რაოდენობით ყიდულობენ, რა რაოდენობითაც მაგალითად მის გაძვირებამდე ყიდულობდნენ. რუსეთის მოქალაქეებისთვის საქართველო გახდა ერთგვარი ადგილი, სადაც შეუძლიათ საცხოვრებლად გადმოვიდნენ და აქ ბინადრობა მიიღონ, აქედან ბიზნესი აკეთონ და ასე შემდეგ. ეს გახდა მთავარი მიზეზი, რატოა გაზრდილი ეს დამოკიდებულება, რაც ყველაზე კარგად გამოისახა ფულად გზავნილებში. ხო, თუ თვეში საშუალოდ 30-35 მილიონი დოლარი ირიცხებოდა რუსეთიდან, მაისში გადმოირიცხა 300 მილიონი, მერე ივნისში გადმოირიცხა 200 მილიონი და ასე შემდეგ. ისევ ეს რუსების ფულია ძირითადად, და შემოიტანეს საქართველოში ეგ თანხა.
Migrantebis gavlena sheinishneba turizmis sektorshi, tsokhon aratu mogzaurobisa da kveqanashi darchenits khvriv, aramed rusatis mokalakhebi aghnishul sektorshi sakutar kompaniebs khsnian. Turizmi ar aris ertaderti, sadats okupanti kveqnidan chamosuli mokalakhebi biznesebs itsqeben. Saertashoriso gamjurvaloba sakartvelos monatsemebit ruset-ukrainis omis datsqebidan ivnisis chatrit, rusetis mokalakheebma sakartveloshi 6400-amde kompaniya daaregistrires. Asopit kompaniyas yuridiul misamartat sakartvelos svadasva sopheli aqs mititebuli, magalitad 404 კომპანიის მისამართი სამცხე-ჯავახეთის სოფელი უნწა, 324 კომპანია ახალციხეში სოფელ აფშია დარეგისტრირებული, ყველაზე ნაკლები კომპანია კი სამეგრელოს ზემო სვანეთშია დარეგისტრირებული. ჯამში საქართველოში 13500-მდე რუსული კომპანია არსებობს. რუსების მხრიდან ბიზნესების დაწყებისა და საქართველოს ეკონომიკის რუსეთზე დამოკიდებულებას ეკონომისტები ნეგატიურად აფასებენ. სპეციალისტები ბიზნესის ნაწილსა და მთავრობას კიდევ ერთხელ შეახსენებენ, რომ ოკუპანტი ქვეყანა არასაიმედო პარტნიორია და პუტინს ნებისმიერ მომენტში შეუძლია ეკონომიკური ურთიერთობა პოლიტიკურ იარაღად გამოიყენოს. შესაბამისად, სპეციალისტები კვლავ ბაზრების დივერსიფიკაციისა და ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაში რუსეთის წრილის მნიშვნელოვნად შემცირების აუცილებლობაზე საუბრობენ. როცა ვსაუბრობთ რომელიმე ქვეყანაზე დამოკიდებულებაზე, რომელ ქვეყანას გულისხმობთ, ეს ხომ მნიშვნელოვანია და რუსეთი არის ძალიან არასტაბილური ქვეყანა თავისი პოლიტიკური კურსიდან გამომდინარე და თუ ისტორიულად გადავხედავთ წინა პერიოდებს, ნახავთ რომ ძალიან ხშირად იყო რუსეთის ეკონომიკა კრიზისის ქვეშ და ეს დიდწილად უკავშირდებოდა წარსულში წარმოებულ ომებს და სანქციებს, რომელიც არამხოლოდ ახლა მანამდეც ჰქონდათ და რაც უფრო მეტად ვიქნებით დამოკიდებული ასეთ ქვეყანაზე, მით უფრო ხშირი იქნება იქ მომხდარი ნეგატიური შოკი კების გადმოტანა ჩვენს ქვეყანაში. Bazrebis diversificatsiaze biznesis natsilit saobrobs, ogond isini romlebsats produktsia rusetidan ar shemoaqt. Amastan kerzo sektoris natsili okupant kveqanastan savizo rezhimis datsesebas itkhovs, natsili ki rusetis mokhalakheebs asakmebs. Marti ivlisis chatrit sakartveloshi rusetis 435704 mokhalakhe shemovida. Agvistos monatsmebi jer utsdobia. Rusetis mokhalakheebs chvens kveqanashi uvizot chemosla da 90 dghit darchena sheuzviat. Susti raodenoba tu ramdeni rusi gadmovida sakartveloshi droebit da mudmivat საბლა ჯერჯერობით უცნობია.